დღეს იწყება ყველაფერი. დღევანდელი დღიდან იწყება ჩვენი ცხოვრება, ჩვენი გადარჩენის დღეები და ჩვენი სამოხის კარის გახსნა, ჯოჯოხეთიდან ადამიანების განთავისუფლება. აი დღევანდელი დღე, თუ არა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი, თუ არა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი აზრად მიყვანება და დაწყება იყო დიდი საიდუმლოსი, რასაც ნიშნავს მაცხოვრის მთელი სამყაროს შემოქმედის განხორციელება, წარმოიდგინეთ ზეპტისა, რომელიც კაცობრიობ ბუნებას იღებს, აი დღევანდელი დღიდან იწყება, აი ტროპარის შინაარსი ეს არის. აი საოცარია რომ არ უჩნდებოდა თქვენ ვიცით ივაკიმ და ანას შვილი მართალი ხალხი იყვნენ. ნახეთ აი რა საოცარი რაღაც არის ჩვენ რაღაცა განსასწრელი ჩვენზე წამოვა რაღაცა განსასწრელი რაღაც პრობლემები და ვარდებით სასოწარკვეთილებაში, წუწულში, სულ იმაში რაღაცა მოკლედ სულ რაღაცა იმაში ვარ საქმეა მერც სულ თითქოს ეს გმობა არის, თუმცა წუწუნებს ადამიანი და ღმერთის წინაშე რაღაცა გულისხმობას აჩენს, ეს არის გმობა ღმერთისა და კრეხელობა და ამას ყურადღება უნდა მივაქცევ. აი მართალი ხალხი იყვნენ. რას ნიშნავს მართალი? ის მოშიშები, ის ცნებების დამცველები იყვნენ. ესე იგი ცხოვრობდნენ ნამდვილად ისე, რასაც ღმერთი ცნებას აძლევდა, წარმოიდგინეთ. და არ ყავდათ შვილი. და მაშინ ესეთი ის იყო, რომ თუ ვისაც შვილი არ ყავდა, ესე უყურებდნენ. ესე იგი ცოდვილი იყო და ესე იგი რაღაც ღმერთი მათ ჯიდა. რაც არასწორად ხედავდნენ ამას, არასწორად უყურებდნენ საერთოდ ებრაელები ამას. მაგრამ ესენი არასდროს სასოწარკვეთილებაში არ ჩავარდნენ, არასდროს არ წაუწუწუნიათ, არასდროს არ დაუბრუნიათ ღმერთი, არასდროს არ ყოფილა რომ რაღაცნაირად სასოწარკვეთილებაში ჩავარდნენ. არა, პირიქით, სულ ლოცულობი და იმედი, ხაში ასაკში იყვნენ შესული, მაგრამ მაინც იმედი ჰქონდათ ღმერთისა, რომ ღმერთს თუ მოუნდებოდა ყველაფერი გაგაცდებოდა, ღმერთისთვის შეუძლებელი არაფერი არა. ყოველთვის ახსოვდათ მაგალითად აბრაამი, სარა, ხო, რომელსაც არ ყავდათ და აი ასაკში მისცა, ან ღმერთისთვის შეუძლებელი არაფერი არ არის. ეს იმედი ჰქონდათ და აი ღმერთმა მისცა ესეთი საოცარი ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი. და აი ნახეთ რა საოცარი რამე არის, რომ როგორი ნანატვი შვილი და როგორ სამეს ამბობს, როგორი აღთქმა დადეს, აი 3 წლის რო გახდებაო. ფალო აი ბავშვო, ესე არ აქვს ნათქვამი 3 წელი ესე თავიდან გახდეს ესე ნათქვამი ამ შვილს შენ შემოგწირა ფალო. შენ შემოგწირავთო და შემდეგ ესე წერია ამ ცხოვრებაში რომ როდესაც 3 წლის გახდა, 2 წლის რო გახდა, 2 წლის ივაკიმე მივიდაო ანასთან და უთხრაო რომ ესო წავიყვანოთ ეხლა ბავშვი და მივიყვანოთ 2 წლის რო იყო. და ანას უთხრია რომ მოდი კიდევ ერთი წელი დავიტოვოთ ბავშვი რა ის 2 წლის ბავშვი ასაპარელია ამ დროს და მოდი კიდევ ერთი წელი დავიტოვოთო და მე 3 წელს წავიყვანოთო და აი 3 წლის შემდეგ 3 წლის რო გახდება ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი იყავ ტაძარში თან ისეთი საოცარი ღვაწლი აიღეს რომ საერთოდ და მიწაზე დამდგარი არის ღვთისმშობელი წარმოიდგინე და პირველად ესე იგი მიიყვანეს ტაძარში დადგა და ტაძარში გაია და ტაძარში დაადგა და წმინდათაში თავისი ფეხით შევიდა სადაც მხოლოდ წელიწადში ერთხელ შედიოდა მთავარი წარმოიდგინეთ ეგ ზაქარია დაახვდა ივანე ნათლისმცემელის მამა ზაქარია დაახვდა და ისე სულიწმინდის ავსებული იყო და მან იცოდა უკვე რომ რაღაცა დიდი საიდუმლო უნდა მომხდარიყო და აშოუშავა ხელი და წმინდათაში შევიდა და იმ დღიდან უკვე ტაძარში იზრდება ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი და ანგელოზები ზრდიან, ანგელოზები აჭმევენ, ანგელოზები გასწავლიან და ემზადება იმ დიდი მისი რა თქმა უნდა თვითონ არ იცოდა ეს, მაგრამ აი ეს განგებულებით დიდი მზადება ხდებოდა. როგორცო ივანე ოქრობელი ამბობს და სხვა დიდი წმინდა მამები რომ როგორცო მეფესო სახს უმზადებენო, ხო, გაუმზადებენო, გაულამაზებენო, ესე იგი რაც კი შესაძლებელი, რაც კი ყველაზე ძვირფასია, ყველაფერი თუ გაუმზადებენო და შემდეგ შედის მეფეო. და აი ესე გამზადდა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი, რომ აი დიდი საიდუმლო რომ ღმერთი წარმოიდგინა, საიდუმლოა, რა გონება მიუწვდომელია წარმოიდგინე, ღმერთი უნდა ჩასახურიყო ყოვლადწმინდა ღვთისმშობელის მუცერში წარმოიდგინე და იმისგან უნდა მიეღო კაცობრიობი ან ხორცი და იქიდან უნდა შობილიყო, თან ხალწული უნდა ყოფილიყო. აი ამხელა საიდუმლო არის, ამხელა მისტიკა არის და ჩვენ რაღაცაზე, რაღაცა აი ამ სოფელზე, აქ რაღაცა ხოხიალოთ მიწაზე, აი ამაზე რამხელა რაღაცა მოხდა, შენთვის მოხდა. რაღაცა ისე კი არ მოხდა, სხვისთვის კი არ მოხდა. მეფეებისთვის და ვიღაცებისთვის კი არ მოხდა, შენთვის აი აქ მდგავარ და მთელი კაცობრიობა ვის დაბადებულა მაშინ და ვის დაიბადება კიდე, ხო? იმისთვის მოხდა ეს საიდუმლო. ამიტომ არის რომ ჩვენ უნდა ვიცხოვროთ. აი ნახეთ როგორი ხედვა გქონდათ რომ ღმერთს მისცეს, ჩვენც ისე უნდა ჩვენი შვილები უნდა გავზარდოთ ქრისტიანულად, უნდა ყველაფერი გავაკეთოთ რომ ქრისტეს გზაზე ვატაროთ და აი როგორი ზეიმით მიყავთ ტაძარში. აი დღეს აი მონაზრობა რო ხდება თქვა მიდის ამ ბავშვი
ახალგაზრდა ბიჭი ან გოგო რომ მიდის მონასტერში, ხანდახან ოჯახებში ტრაგედია ხდება და მოსულა რამდენი მოსულა და უთქვიათ იქნება დამეხმაროთ რომ გადავაფიქრებინოთ მონაზვნად წასვლა და წარმოვიდნენ ღმერთთან მიდის, ღმერთს უნდა მიუძღვანოს და სახში გლოვა ხებით რამხელა რაღაცა. ან კიდევ პირიქით შეიძლება მონაზვნობა არა, მაგრამ უშლიან ეკლესიურ ცხოვრებას, უშლიან პატრიოტულ ცხოვრებას, უშლიან წესიერ ცხოვრებას, იქ რომ თქვათ ასწავლიან იმას რომ არავინ არ დააჩერბინო შენი თავი, იქ რაღაცა ყოფდები ცოტა ისე ჩაიცვი რა მონაზონები დადიხარ, რამდენი ყოფილი, რამდენიც გინდა. მოსულან და უთქვიათ აი ბავშვები ახალგაზრდა გოგოებს რომ სახში მეჩხუბებიან რომ რაღაცა გზელი კავით უდადის და თქვა ცოტა ისე რომ დადის რაღაც მოგზალებულად ქრისტიანულად, ამას ეჩხუბებიან და რა არის ცოტა გაიგე, ცოტა ისკენი გაიგე, შობელი, წარმოიდგინე რა ხდება. და აი ესა, აი მამწმენდებისგან ეს უნდა ვისწავლოთ. ეს უნდა ვისწავლოთ რომ ჩვენ პირიქით ჩვენ შვილებს უნდა ვასწავლოთ ქრისტიანობა, პატრიოტიზმება, წესიერება, ვაჟკაცობა, ქალობა, ღვთისმშიში, ღვთის პატივისცემა, ქვეყნის სიყვარული, აი ეს უნდა ჩაუნერგოთ ეს ყველაფერი და ვინც ეხლა დიდი არის, ხო, და ვერ ჩაუნერგეთ ბავშვობაში ეს სიყვარული, ეხლა პირიქით ხდება რომ ვიწყებთ ხოლმე, ამ დროს ვიწყებთ ხოლმე ლაპარაკს და მოდიან ეკლესიაში და ამა გუშელი მამაო, ის ნარკომანია, ის ლოთია, ის კლუბებში დადის, ის მორფინისტობს, ამ რაღაცა ახლა რა ხდება? ეს ეგ ვერ უშვებ. უჩიჩინებ და პირიქით აღეზიანებ ეკლესიაში რატო არ დადიხარ რატო არა ეხლა დადექი და ბევრი ელაპარაკე ღმერთს რომ უნდა გელაპარაკა ბევრი შენი შვილისთვის იმ დროს როდესაც სალაპარაკო იყო და არ გილაპარაკია ხო ეხლა ბევრი ელაპარაკე უფალს რომ უფალო დააბრუნე ეკლესიაში უფალო მოიყვანე უფალო შეგზაზე ატარე ხვდებით აი ეს უნდა გავაკეთოთ ჩვენ და ჩვენ ხანდახან ისე არასწორად მივყავს ხოლმე რომ შვილებს ისე იმაშვებით რომ ხანდახან ვაზისგებთ ეკლესიას ჯერ პირველ რიგში ჩვენ როგორც ვცხოვრობთ, რომ ვიყურებთ, ბავშვი ყველაფერს გიყურებს, დამიჯერეთ. ყველაფერს აკონტროლებს, ყველაფერს იბეჭდება და იბეჭდება. შენი პატარა ნაბიჯები, შენი ლოცვა იქნება, სათლის დათება, ჭამის დროს ბიჟურის გადაწერა, ყველაფერი აი ესე კომპიუტერივით ესე ჩადის და ესე იმახსოვრებენ ბავშვები. ისეთ რაღაცები დამიჯერია, ესეთი რაღაცები, რომ აი რა ვიცი, რო არ გვისწავლია არასდროს ბავშვისთვის დამიჯერია, ესეთი რაღაცა, რომ ჩვენ გავიკეთებია ეგეთი რამე. ამიტომ აი მაგალითები ვიყოთ ჩვენ და აი ესეთი ღირსეული უნდა ვიყოთ, როგორც ილაკიმი ან ანა იყო. არ იყო ესენი ანგელოზები. ასე შენაირი ადამიანები, ჩვენაირები იყვნენ. ჩვენაირად უნდათ ისიც წუხდნენ, უნდათ ჩვენი როგორ არ უნდათ. იქ საოცარი ფრაგმენტია ის, რომ იოაკიმე მიდიოდა და ესე იგი ხელა ძღვენს წირავდა ღმერთს. ყველაზე მეც, ვისაც კი შეუძლია დიდრები ცოტა ბევრს წირავდნენ თქვა, ხო? თქვა ძროხას ან ხარს ან რაღაცა ისეთ გარემები თქვა წირავდნენ, მაშინ ესეთი ის იყო შესაძლებელი. ეს ყველა ბევრს აკეთებდა ყველაფერს. ანუ უხვად გასცემდა, ყველა გაჭირებულს ეხმარებოდა. ესეთი პიროვნება იყო და წარმოვიდნენ ებრაელები როგორი ხალხი იყვნენ, როგორი გულგარღვევებული ხალხი იყვნენ, რომ კაცი მიდის შესაძლებელი შეფრი უნდა შეწირო და შენ ცოდვილი ყავ, შვილი არ მოგცა ღმერთმაო და ხო ხედავ რომ არის მისო შესაძლო და დადექი ბოლოშიო და თუ გინდა მაინც ბოლოში შეწირიო და კაცს რა აუქს მოხდები განსასწრებში კიდე უფრო დააჭირეს წარმოვიდნენ და იოაკიმემ თქვა რომ არ დავბრუნდებინე სახში და წავიდა თებში და როცვას იწყებს წარმოვიდნენ. ამ დროს ანა გამოდის სახლიდან და უსვათოდ ასე ეზოშიო მამაზე ხედა და ამ ხეს ახედავს და ბუდეზე და ბუდეში დაინახავს ისე რა ჩიტები და ბარტყები დავს წარმოიდგინე და საჭმელს რა და ანა ახედავს უფალო ნახე ჩიტებსაც კიბიეცი შვილიო და მე არ ამყავ შვილი აი ესეთი საოცარი სიტყვებს ამბობს და ამ დროს ხდება აი ზუსტად ამ დროს ხდება დიდი სასწაული რომ ანგელოზი შეატყობინებს მოგეცემა შვილი იოაკიმს და ასევე ანასაც გამოცხადება იქნება და აი ესეთი ამიტომ არასდროს სასოწარკვეთილებაში არ ჩავარდეთ ეს რაც გვასწავლოს არასდროს მოწყინებაში არ ქრისტიანი არ უნდა ჩავარდეს მოწყინებაში რაც არ უნდა განსაცდელი ადამიანმა რა თქმა უნდა თხივა რა თქმა უნდა აქ ის რაღაცეები ადამიანი ხარ აბა მაშინ რო არაფერი რეაქცია არ მოდის მაშინ რო კი დაყოფილი ხარ და არაფერი ადამიანი არ ყოფილი ხარ მაშინ ხო რა თქმა უნდა თხივა ეს ყველაფერი მაგრამ სასოწარკვეთილებაში უიმედობაში არ ჩავარდი არა პირიქით ბოლომდე იმედი და სასუება კონდეს ქრისტიან ღმერთს იმიტომ რომ ის ყველაზე ტკბილია იმას ყველაზე მეტად უყვარდა ღმერთი ყველაზე მეტად სიყვარულია თვითონ ღმერთი წარმოიდგინე და ისე უყვარდა რომ ჯვარზე გაეკრა და სისხლი დაღვარა შენს გამო რომ შენ გადაჭრილი ხარ ღმერთმა ინებოს რომ ჩვენც ამზაზე და ყველა ღვთისმშობლის ლოცვით ჩვენი ქვეყანა გამწყნებული იყოს გამწლიანებული იყოს ჩვენი ოჯახები დალოცულები ყოფილიყოს და ბრეული და განძლიერებული ჭეშმარიტი ქრისტიანები ყოფილიყოს